კურორტ ახტალაზე დამსვენებელთა სიმრავლეა. ცნობილ ბალნეოლოგიურ კურორტს საქართველოსა და მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან სტუმრობენ. ვიზიტორები ტალახის ბალნეოლოგიურ კურორტს საქართველოსა და მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან სტუმრობენ. ვიზიტორები ტალახის აბაზანებთან ერთად სხვა პროცედურებსაც იტარებენ. ადმინისტრაციის განმარტებით სეზონი წარმატებით დაიწყო და ჯავშნები შემოდგომამდე აქვთ. მე თბილისიდან ვარ, შვილო. მიყვარს ძალიან გურჯაანი და აქაურობა. ესე იგი, მთელი წლის განმავლობაში იმას ვფიქრობ, რომ ერთი ორი კაპიკი გადავდო გვერდზე, პედაგოგი ვარ მე თვითონა, რომ აი ზაფხულში ისევ მოვიდე ახტალაზე. იმდენად კმაყოფილი ვარ, რომ ასე მგონია, რომ სიცოცხლე მემატება, ჯანმრთელობა მემატება და ძალიან კმაყოფილი ვარ. ჯოხი ტყუილად მიჭირავს მგონია, მეთქი ვიცი, იმიტომ რომ მაგრამ მაინც ვეყრდნობი ჯოხსა, რომ ვფიქრობ, რომ სახსრებზე ძალიან კაია გავლენა მოახდინა ჩემ გონება განწყობილებაზე. არაჩვეულივრად ყველა რომ გეფერება, ყველა რომ თავს დაგტრიალებს, ყველა რომ იმით არის მოწოდებულია შენ გასიამოვნოს. დავდივარ მეხუთე თუ მეექვსე წელი აღარ მახსოვს. სახსრების პრობლემა მქონდა. მადლობა ღმერთს, ახლა უკეთესად ვარ. და ვისაც სახსრების პრობლემა აქვს, ყველას ვურჩევ, რომ ძალიან კაი ყურადღება, დირექციაც ძალიან კარგი. მოკლედ, კმაყოფილი ვარ ძალიან. ანუ შედეგი გააქვთ? შედეგი არის, რა თქმა უნდა. დავდივარ სიღნაღის რაიონის ქალაქ წნორიდან ყოველ დღე. დღეს მეათე პროცედურა ჩავიტარე. მესამე წელიწადია დავდივარ აქ. კმაყოფილი ვარ, სახსრები მტკივა. ვურჩევ ნამდვილად.